სარდისი თვითონ სახელ ინიშნავს ნარჩენს ხებს ანუ ნარჩენს ეს პერიოდი არის 1517 წელი 1798 წელი ამ პერიოდს მოიცავს ესა 1517 წელი 1798 წელი რა მოხდა 1517 წელს თუ გახსოვთ რეფორმაცია, აი, რეფორმაცია, რეფორმაცია მომხდა. ანუ მარტინ ლუთერმა რომ მარტინ ლუთერმა ქალა გვიტენბერგში 1517 წლის 31 ოქტომბერს მიაჯაჭვა 95 თავისი თეზისი. აქედან დაიწყო რეფორმაცია. ანუ ეს არის ის პერიოდი, როდესაც ეკლესიაში ხდება აღგენა. ეკლესია უბრუნდება თავის адგილს მითხრენ მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია სარდის ეკლესიას საყვედუროს ამერთი და ნახე როგორ საყვედუროს აი ほგურე წამოს ვისაც ღვთის შვიდის სული და შვიდი ვარსკვლავი აქვს ვიცი შენი საქმე რომ ცოცხალ სახელი გაქვს შენ კი პタリხარ ძალიან უსნავდა ხასეთება რა ცოცხალი სახელი ქვია მაგრამ შენ პタリხარ გამოფხიზდი და განიმკitsi ის რაც დაკცა ისაც დაკცა და სიკვდილის პირასა ვინაიდან ვერ ვხედავ რომ შენი საქმენი აბსოლუტური იყოს ჩემი ღმერთის წინაშე აქცოტა სხვანაირი თარგმანია თქვენც ცოტა სხვანაირი თარგმანია შენი საქმენი სულ ყოფილი იყოს ჩემი წინაშე შენი თარგმანი სთორი აქ а рассуждать абсолютный იყოს, э, иса. Акет кое-что есть, если бы, რომელი месакме уфлиса듯이 с уполлие იყოს. Вот, команда, да, во. Ано ра ра могли реформацис диди шецтом, а ис иყო, что тут сардис, сардис иса иყო адгили, калаки ძალიან საინტერესო калаки. Калаки иყო гашенებული дид клдезе. Ано мазе рунебривац неудგომელი ის იყო ქალაქი და დასაპყრობად მისი დასაპყრობა ძალიან ძნელი იყო ისტორიაში მოხდა ამ ქალაქის ორჯერ დაპყრობა და ორივეჯერ გუშაგების ძილის გამ მარცხი მასი მოხდა ეძინა გუშაგებს პირველი ეს მოხდა დარიუსმა მეფე დარიუსმა დაიპყრო და მეორე იყო સેلفკიдим დაიპყროს генерал સેلفკიდი იყო ამ ციტელონებად э ანტიოკი დაიპყროגה მაკედონელი ალექსანდრე მაკედონელის გენერალი იყო სელივკიდი. იმან დაიპყრო მერე ეგა. ან ორჯერ მოხდა ამ ქალაქის დაპყრობა და ორჯერ ხალხის ზილისგან. ამიტომ იმდენად დარწმუნებულები იყვნენ თავის თავში და თურქმა ყოფილები იყვნენ რომ არა დააცვასაც არ აყინებდნენ რა. ამიტომ დარიუსის წელს ერთ-ერთი წელსო ქალაქში რო შევიდნენ გუშაგები ცკიველი პომეს ანუ იმდენად მიუვალი იყო რომ მათ ჰქონდა თურქმა ყოფილიობა და ა ეს ა ეს მოხდა ისტორიულად და იესო ქრისტე ამ იმას იყინებს ამ მეტაფორას ანუ ამ ქალაქში მასხრობება იწოდენ ამ ქალაქის ისტორია და ყველაზე უნებო გამოფხიზლდი ანუ თურქმა ყოფილიობას ნუ ეძლებიო ანუ რეფორმაციის დროსაც მოხდა რაც რეფორმა რეფორმა რეფორმაციის ხალხმა გაуშრეს. გამოეპარათ. გამოეპარათ. და რეფორმაციის ხალხმა მიეცათ თვითკმაყოფილებას. ამიტომ მეუბნება იესო, "გავხარ ცოცხლს მარტო تاريخად." დაინდერს არა? "გავხარ ცოცხლს მარტო تاريخად" ფაქტიურად. რა რა გამოიწარა რეფორმაციას? რეფორმაციას გამოიწარა ის რომ არც ლუთერმა, არც კალვინი, არც სვინგლიმ არ დაიწყეს ჩაღრმობა წმინდა წერილის. კი, გამოიყვნენ რომის ეკლესიას, კი, ხატებს თაყვანს არცემდნენ. აი, კეთ რაღაცებს ინდულგენციებს და იმას არშობოდენ, მაგრამ ძირითადად სწავლა რაც იყო იმას არ ჩაურმოდნენ არ ჩაურმოდნენ საઉпру დღესასწაულებს არ ჩაურმოდნენ შაბათის მნიშვნელობას არ ჩაურმოდნენ ამ ადამიანის იმასაქვია გამოსყიდვა როგორ ხდებოდა ადამიანები წმენით მართლდება და ფსიო ეს მიიღეს მე მახსოვ ლუთერი როგეუბნებოდა რასაც გითხარი წმენით გამართლებაზე რამოს ლუთერის ლოგიკაში არ ჯდება და იაკობის წერილი და ლუთერი ამომდა წმენით გამართლებაზე რომელიც წერილების მიხედვით და იაკობში წერია საქმეები აჰა აიगे და ეს ლუთერელებს იყო ძალიან ისო მიუმიუღებელი მაგრამ ლუთერის პოზიცია გასაგებია რატო აკეთებდა ამას იმიტომ რომ ლუთერმა დაინახა რომ კათოლიკურ ეკლესიაში წმენას ლაიტუთ უარყო და წავიდა ამ საქმეებს და რიტუალებს და ლუთერს ამისათვის რომ მოესწოს ხალხშეს იდეა ამ რიტუალების და ამ საქმეების ამისათვის მან რადიკალურად მიიღო ნაბიჯიო წმენა და გარკვეულწოდ ლუთერს მართალი იყო მაგრამ ლუთერს მინუსი იყო ის ძველი აღთმის ძინებს არ ჩაუღრმავდა მას ზედაპირული წარმოძენა ჰქონდა ძველ აღთმოზე იმ ხორკლის დანიშნულებაზე იმ რიტუალების ატყვასულდნენ და წარში რა სიმბოლიზირებს როგორ მუშაობს ის ადამიანის ხორება შეეს ყალაფერი და ფუნქცია სასულებს ეს ყალაფერი თქვაულად არ ჩავურმო ხო ზირთა და ახალი ართვის ქადაგებელიო მაგრამ ქადაგებელი იყო ის ის რომ ცმენ მაგრამ იაკობ რწმენით გამათლი მაგრამ იაკობის კონცეფცია არ ოარყოს ცმენას იაკობი ამობს ეშმაკს ძამს მაგრამ რა მე რო ძამს ცმენას ახვის გარيش და ანუ იაკობი დაიმახსოვრები იაკობი წმენაზე არ laparagos მაგრამ თვითონ სიტყვა უნდა გესმოდეთ ჩვენ წმენა რას ნიშნავს აიქა ძალიან მნიშვნელოვანი რამე წმენა ძალიან ბევრ რაღაც ადამიანს გونية რაღაცა მდგომარეობა რომ აი წავს აი ასულდება რა რაღაცა შინაგანი გზობა რაღაცა ეს არის წმენა ხო კიდას მოვისმინე ისეთი ადაけば აღარ მინდა რა ვილაპარაკო. ვილაპარაკო. აი ეს შემოხედე. მაгазиრო ლაპარაკო. გიარ მოგეწდე პულსები და. როგორ რა ხდება? ძმენა, სიყვარული, ძმენა არის ემუნა. ებრი თული სიყვარული. ებრაული კონცეფცია შემუნა ეს არნიშნავს რააც თვითდაჯერებას. ემუნა ეს ნიშნავს ткиც მდგომას ურყევლობას ერდგულებას იაკობი უდესაც ამოს ეშმაკსაც სამ სიზმა ეგონა რას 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 იქონებს რა რას გuliscos ეშმაკმა იცი ზო გმირتي არსებს თავისი შემოქმედ როგორ არის ეს როგორ არის ესე მაგრამ ის არაა ერდგული ეშმაკი ის არაა ურყევი ხედავთ და იეკო მურსაც ლაპარაკობს რცმენაზე ზუსტად ამ კონტექსტში ლაპარაკობსო შენცმენას უნდა კონდეს გამოვლინება თუ წამს ურყევლობის წნებების ერთგულების იმიტომ რომ წერია თუ წერია არაიმრუშო იქ წერია არაიმ მოკлау არ მოკлау თუ ერთი არღო თელურჯული წინამდე გიხან ანუ აღარ ხარ ერთგულიო ანუ შენი საქმებიც არ არის. ანუ შენი წმენაც ფუჭია. აブラამის გამართება როცია. აブラ ერთმუნა აブラმი ღმერთზე ეს ჩაეთქवला მას სიმათლეშიო. რას ძახს ერთმუნა აブラმ? მერც. როგორ გესმით? ნობა უერდგულა. ანუ როცა უთხრა მერტმა გამოდი ხალდეეთის ქვეყანა და რახნა აブラმ, დარჩა სახში. ა მე წამს ო ასულდა წავიდა, გამოვიდა საქმე იყო მისი გამოსვლა და ეს იყო რწმენა მისი და ეს ლუთერმა ეს ვერ გათვალა ეს მერე და მერე დაიხუძა რა თქმა უნდა მაგრამ იმპერიო ჯერ რეფორმაციის პერიოდში როცა ხდებოდა ეს ეს გაუშვა ეკლესია ამიტომ ამボス იესო ამხილს სარდინის სარდის ეკლესიას რო სარდის ხალხს დაემართა ის რომ თვითკმაყოფილების გამო ის ორჯერ დაიფიქრეს და რეფორმაციამ თვითკმაყოფილების გამო მიიღო კონტრეფორმაცია კათოლიკური ეკლესიიდან და ამიტომ რეფორმაცია ლამის დამარცხდა კონტრეფორმაციული სწავლება რომელიც ესეთი მიდან მოძის Giuseppe Ribera Rivera i e ketisiqo. Kardinali mm -hmm. Vincs Kontrereformatsis uh, teologias shekna da gamotskhalebitsi gin komentarve man ugula ga aketa. Antikristi romelsats romis papi iqo e gamuqaneli romelsats tvili da Lutheri da Kalvini ro antikristiaris mm -hmm. romis papi man ga aketa isero dghes dgheobit mortsmnneebis 90% khristianebs 90 პროცენტს ამຊრო ანტიქრისტე დაイბადება ისエルში იქნება ებრაელი და იქნება თაძარში. ნიუ-იორკის თაძარში. ეს მოდის რიბერის თეოლოგიიდან. რიბერმა შექმნა ეს თეოლოგია. რეფორმაციას აწყობდა ეგეთი საერთო მტერი ებრაელია მაინც და მოਦੀ ნოვაიუმებ. ნუ რეფორმაციას თავისი დიდი სიხე ზღვა მოყვა. კლაუდ დენ ერთმანეთს კათოლიკები წავდნენ. პროtestანდებს პროtestანტები წავდნენ, კათოლიკეს პროtestანტები, ლუთერანები წავდნენ, ცვინგლისტებს ცვინგლისტები წავდნენ, კალვინისტებს, კალვინისტები წავდნენ ყველას, მერე და ანაბაბティストებს და იმას. ანუ პროtestანტებმა ძაცოს ერთმანეთს, ამიტომ მეუბნება იესო ქრისტე. ცოცხალს გავხე, მაგრამ ფტორიხა. არა, იდეა არ იყო, მაგრამ ბოლომდე არ მიყვანა იყო. იგავი ამოს ესეთ რამეს. сакმის დაწყებას ბოლო ჯობია ყოველთვის ხო сакმის დაწყებას ყოველთვის ბოლო ჯობია ანუ ბოლოში მიყვანილ საქმე ყოველთვის ჯობია хоть и тирусуле اندازა спасибо хотя бы за хотя бы но aig momentia es arqris magit shen ver gamoyku vobshen taws khochte ano es momentia ro chem na gvitsund reformatsiebis shetsuma iqo ro mat იქნებ თიქმა ყოფილიebe თიქმა ყოფილიebас მიეწე და ამან არ მოიტანა ის შედეგი, რაც უნდა მოეტანა. არის ესეთი ციგნი, ძალიან კარგი ციგნია, ისტორიათა დოგმათი, ან დოგმატების ისტორია. და იქ წერს ესეთი ავტორი, ესეთ იდეას წესო, ეკლესიაში მუდამ-მუდა განახდეს სწავლება, განახლებული სწავლება უნდა იყოს დოგმატური, სწავლებაც განახლებული უნდა იყოს. თუ ეს არ ხდება ეკლესიაში ის ეკლესია ყტება დოგმატური სწავლება ნიშნავს იმას რომ მაგალითად როგორ გითხრა სამების პრინციპს მაშინ უფრო ადულათახსנדי თუ აი ხლა უფრო ახსნე ახლა რა თოქა აი სა ახლებულა დოგმატიკე არ იცვლება ახლ განახლება უნდა იყოს განახლება განახლება შეცვლა არა ახალი სწავლება ახალი არის ოთხ რაღაცას ხო ახალი მეთოდებს გულისხმობს რომ ეკლესია უნდა განვითარდეს ახალი მეთოდები ახალი ფორმები ახალი მსახურების ახალი ახალი ფორმები მაგრამ ეს უნდა მოხდეს თორემ ეს თუ არ მოხდა ეკლესია ვერ ხედავ მარტვანდებს ერთმანეთს დაცხეს პანდემიაზე არა ყოვი თუ არა იმითო ანუ სადამბე მივიდა ხედავ მაგათის აზროვნება იმებს გამოეკიდეს მე მახსოვს ერთი ჩვენთან რომ ზიარებაზე იყო ლაპარაკი ბალძიმე შეცვლა რომ ჩვენ გადავედით პატარა ჩიქებს რა უფრო ზედესე უფრო მეტი ჰიგიენურია და უფრო მეტი კომფორტულია ადამიანისთვის ვიდრე ამ ბალძიმებით ისა ზიარების ზარ და ამბავია თქო ის აუ თქვენო ზიარებას има შობითო ეს იმიტომ რომ თავი და ზიარები სწავლება იყო არასწორი ეს არის სიმბოლო უნდა ხალხი უნდა მიგა ზიარებს არის სიმბოლო და არა ბუკვაალურად ეგეთი რაღაცა ცვიγκლი კამატელ ლუთერთან იყო ესეთი რომ ლუთერმა datoა კათოლიკური სწავლება ზიარებაზე იგივე რო ეს მართლა ხორცი და სისხლია იესოსი თ ცვიγκლი ამობდა არა ეს სიმბოლოა კაცო და კალვინი も თქვა, ისიც მართალია და ისიცო. ანუ ორივე შეერთა. ო ანუ თებირა მომენტია. რა, ბევრი აღარო ფიქრია, ანუ ეს მოკლედ რომ ვთქვა. წებით ეკლესია ალწავი და ბოლომდე გამოკვლევაში, ბიბლიის შესწავლაში. ახალი აღთქმას დაჯერდნენ და ის რაც საუნჯი რაც იმალებოდა ძველი აღთქმაში ის არისო. ეს არის სარდინის ეკლესიის მინუსი და უყური რას ევნება? გამოფხიზდი და გამიმტკიცე. გაიხსენე რაც მიიღე, მოისმინე, დაიცავი მოინანიე. თორემ იფხიზლებ მოვალ როგორც ხუდი და ვერ გაიგებ რა დროს გმოგივალ. მე სამე მუხშელი. გაიხსენე, თქვენ როგორ წერია? გაიხსენე. გაიხსენე, საინტერესო ბერძნული სიტყვაა და აქ გაიხსენება თითქოს გავიწებულია. სენდრო შაქსელერო მუდამ გახსოვდესო. ანუ ის რაც იციო, ის მუდამ უნდა გახსოვდესო. დავიწყებული არ აღო, ანუ გახსოვდეს, არ დაივიწყო. ამასე უნდა, ბერძნულთასია. რაც მიიღე, მოისმინე, დაიცავი. ანუ რა მიიღე, რა მოისმინე, პირველი სიტყვა ეფესოს სიყვაული რაც იყო. მოისმინე, დაიცავი მოინანიე. თუ არ იფიქიზლებ მოვალ როგორც ქურთდი. კურდიას ისო დი ქალახის პრობლემა რა იყო? კურდივი შეიძლება არა ხალხი გუ და ის გუშაგები არა ყავდა და ამ და აქ კიდევ მე გეტყვით მე ესეთი მომენტია წინ გავასე გამოცხადების ციქში წერია ესეთი რამეო. ებრაელები ციღა მოწევდნენ ხალხს დაზარში და ჯებს როარ ჩაძინებოდათ? აი დაზარშიც ადამიანი იყო დაცვა დაყენებული касот меро моგი моგითანეთ რომ ეცვა ისა იმას ფოჩობი ხო ხონდა თუ ჩაიძინებოდა მცuels ამ ფოჩოზე ესე უკიდებდი ცეცხს ხო ხო фона камორბოდა კაცი ტაძრიდან შიშუ დამენ გამორბოდა მაგრამ ეგ როგორცაც თაცაცმილი იყო იცი ციციტი ერქვა მაგას ანუ მოკლეთალი თქვია რა ტალიტკათან კი არა, მოკლე ტალიტებს უძახიან მაგათ და დაასე ზიხtilde და გამორბოდ და აზრდლერა, აზრიდან. ჩვენ, ო წინ წინ მივდივარ ახლა. წინ მივდივარ. ანუ ეს მომენტია რომ არ ჩავარდე ამ მომენტში რომ შეიძლება ეს დრამედი ნ სიტუაციაში არ ჩავარდე რა. მოიდანნიო, მოიდანენი შეიძლება არა, აბა თუ იცოტა მონანიებ ნო მერცნობ როგორა მეტანოე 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 მარა კიდო გასინს მეტანოე შემობრუნებას მარა მეკითხეთ რომ ივანე წელს ებრაულ აუდიტორიას ებრაული აუდიტორიას ესა სიტყვა მარია დიე ჩუვა ჩუვა მარტო მობრუნება კი არა ჩუვა მერთან მობრუნება მერთან მისვლა მეთან დაახლოვება ანუ შეკენ და შემოobrუნდნენ მარტო, არ ამეთღმოცნობა და უახლოვდნენ. რომელიცთან და მიბუნ. რომელიცთან მიბუნება, რომელიცთან მიბუნება რა. ის საცხის მსგავსობა, რომელიც იყო ედემის ბაღში. ედემის ბაღში იყო آدمს რა ქონდა უფლება. მის უფლება ქონდა. ის საცხის ხისთან მსხვლა. აჰა. მონანიება ისოსთან მსხვლა. იესოსთან ურთიერთობის აღძენა, ანუ თავიდან პირველი სიყვალული. თელი პრობლემა არის ამეკლესიებს, ისოის პირველი სიყვალული ეფესოს მოდაკარგა. ამიდან გამოიწვა თელი ასე კატაკლიზმები. ხდები არც ამაში მდგმარეობს. კაი, ბევრი გამოგვივიდა, ხო? და კიდევ ორი ეკლესია დაგვჭამ. ფილადელფია. ფილადელფის ეკლესია და ლაუდიკის ეკლესია. მოდი ფილადელფიაზე ვისაუბროთ და მერე ლაუდიკიაზე შემდეგზე ვისაუბროთ, ხო? Хвала удикея дидия, юмтрос тгэвандели периодია. О. Фода. Филадельфис эклесиазе научиде мере лаудикеязе упро ძალიან საინტერესო რაღაცებს მოგიყვებით.